საქართველოს 21 წლამდე ნაკრები დღეს სტუმრად კონკურენტ შვედეთთან უმნიშვნელოვანეს მატჩს გამართავს. რამაზ სვანაძის გუნდი 2025 წლის ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო რაუნდის ჯგუფური ეტაპის შეხვედრას. ქალაქ ჩეპინგში ითამაშებს. საქართველო 21 წლამდელებს 6 ტურის შემდეგ 16 ქულა აქვს და ჯგუფში მეორე ადგილზე არიან, ხოლო 14 ქული შვედეთი მესამე ადგილს იკავებს. შვედეთის შემდეგ რამაზ სვანაძის გუნდი ქუთაისში ჩრდილოეთ მაკედონიის ნაკრებს 15 ოქტომბერს უმასპინძლებს. შვედეთისა და საქართველოს ახალგაზრდული ნაკრებების შეხვედრის პირდაპირ რეპორტერს პირველი არხი საათზე შემოგთავაზებთ. რეალურად ეს იქნება პირველ რიგში თამაში, ტესტი, ისეთი ფსიქოლოგიური, სადაც ხასიათს, რომელიც ჩემს გულს ყოველთვის ჰქონდა და გამოარჩევდა, იქნება გადამწყვეტი მნიშვნელობა, ამიტომ მე წამსთან ჯერა ჩემი ფეხბურთელები, რა თქმა უნდა, არ იქნება ეს ყველაფერი მარტივი. დრო არ ჰქონდა ძალიან ბევრი, როგორც ყოველთვის, ზურგზე ჰქონდა მომზადებისთვის თამაშამდე, მაგრამ ფიქრობ, რომ ნაყოფიერად გამოვიყენეთ ეს ყველაფერი. შვედეთი არის ის გუნდი დღეს, რომელსაც ორივე თამაში აუცილებლად გამარჯვება ჭირდება. ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ შვიდათ ნარად ჩვენი თამაში ვითამაშოთ და ბოლო ტურის წინ მივიდეთ ისე, რომ ჩვენს თავზე ვიყოთ დამოკიდებული. თანაერთ მომზადებით, რომ ორივე თამაში მოვიგო და ევროპის საგზური მოუტპოვოთ. ბიჭებთან კონტაქტი მქონდა, ვუყურებდი ასევე თამას. ფიქრობ, რომ უნდა მოგვეგო წინა თამაში, რადგან ძალიან ისეთი ასპოსეტიანი მომენტები ჰქონდა, სამწუხაროდ ვერ გამოვიყენეთ, მაგრამ შევეცდებით, რომ ეგ მინუსები, რაც ჰქონდა წინა თამაში, თქვათ, ყველაფერი გავაკეთოთ და აღმოფხვრათ ჩვენს სასარგებლოდ და გავიდეთ წინ.